დასაწყისში მაინც მინდა გამორჩეული მილოცვები ბატონ ნიკოლე გიშვილს შეუთვალო ადამიანს რომელთანაც გარდა პიროვნული ურთიერთობებისა უკავშირდება მათ შორის ჩვენი თაობის ბევრი წარმომადგენლის დაფთიანება მათ შორის იქნებოდა ეს სახელმწიფო საჯარო სამსახურში თუ კერძო რაღაცა აქტივობებში მხარდაჭერა და ვახსოვს ეს ყველაფერი და ძალიან მიყვარს ის მთელი მისი ოჯახობით და მინდა ჯანმრთელად იყოს მოკითხები ბატონიკოს დაბადების დღეებზე კიდე შევეცდები თუ მოასწარე შესავალშივე ბოლოში ვთქვა მაგრამ მანამდე ერთი თემა რომელიც გუშინ დილით იდეაში ესე აფეთქდა მაგრამ ალბათ სავარაუდოდ ეს კუხილი კიდე კარგახანს გატანს ეს არის იდეა რომელიც შეიძლებოდა მხოლოდ ისეთ ადამიანს მოეფიქრებინა რომელსაც ფეხბურთი ძლებამდე ზულს რომელსაც ფეხბურთი იმდენად ეზიზღება რომ მისი დაჭრა და დანაწევრება უნდა ეს წერს პირდაპირ ბრიტანული The Guardian-ი რომელიც მარტო არ არის სხვა შეის ეს ძიმე შეფასებებში ამბავში რომელიც გუშინ დილით გამჟღავნდა როცა პლანეტაზე ყველაზე პოპულარული სპორტის სახეობაში ახალი სუპერლიგის შექმნა დაანონსდა უბრალოდ ევროპის სუპერლიგის ფორმირების შესახებ 18 აპრილს ღამით გახდა ცნობილი როცა არსენალი, ჩელსი, ლივერპული, მანჩესტერ სიტი, მანჩესტერ იუნაიტედი, ტოტენჰემი, რეალი, ბარსელონა, ატლეტიკო, მილანი, ინტერი და იუვენტუსი გაერთიანდნენ. კიდევ 8 მონაწილე კლუბი მოგვიანებით დასახელდება. მოკლედ ვარაუდობენ, რომ 2021 წლის აგვისტოდან დაიწყება ეს ახალი ტურნირი. UEFA კი ამ კლუბებს ევროთასებიდან დისკვალიფიკაციით უკვე ემუქრება. ასევე რას დადასტურებულად ვიცით არის შემდეგი რომ იდეა ეკუთვნით ერთდროულად რამდენიმე ადამიანს და სწორედ ისინი მოევლინენ ახალშექმნილ ლიგას ხელმძღვანელებად ინიციატორები ფლორენტინო პერესი და ანდრე ანიელი იყვნენ რეალის ხელმძღვანელი თლათ ამ ლიგის პრეზიდენტი იქნება US მეპატრონე პრეზიდენტი ანიელი და მანჩესტერის მფლობელი ჯოელ გლეიზერი კი ვიცე-პრეზიდენტია. ნუ დისკვალიფიკაციას ვინ ჩივის ან მუქარებს UEFA-სგან. რეაქცია ახალი სუპერლიგის შექმნაზე მართლა მძიმეა გულშემატკივრებში, ძველი თაობის ფეხბურთელებშიც. არც მათზეც გაჩერდა და ღიად მიდის საუბარი, რომ დიდარ კლუბებს არ სურთ თანხების გაყოფა შედარებით დაბალ შემოსავლიანებთან და ამიტომაც თავისთვის ქმნიან ეს რაღაც ელიტარულ ტურნირს, რომელსაც თავადვე გაუძღვებიან და ითამაშებიან. გადაწყვეტილება, რომ კლუბებმა და მათმა გავლენიანმა მეპატრონეებმა დამოუკიდებლად მიიღეს ჩანს ყველაფრიდან, კვირას ღამე იყო უმძიმესი საპროტესტო განცხადებები. ეს გადაწყვეტილებები გითხარით გააპროტესტა UEFA-მ, FIFA-მ, ასევე ინგლისის, ესპანეთის და იტალიის ფეხბურთის ფედერაციებმა. ისინი მოკლედ არ ეთანხმებიან ამ სუპერლიგის შექმნის იდეას და როგორც გითხარით, UEFA პირდაპირ იმუქრება, რომ გარიცხავს ეროვნული ტურნირებიდან სუპერლიგის მონაწილე გუნდებს. არ დააყოვნეს პოლიტიკოსებმა, დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრმა ღია თქვა, რომ ბორის ჯონსონმა რომ კლუბებმა პასუხი უნდა აგონას ეს გადაწყვეტილების გამო გულშემატკივრების წინაშე, ვიდრე საერთოდ გაამჟღავნებენ და მასა მოიღებენ ამ თემაზეო. სხვა შორის განცხადება გააკეთა ემანუელ მაკრონმაც, საფრანგეთის პრეზიდენტი იმ ფონზე, რომ ფრანგული კლუბები სხვა შორის ამ სუპერლიგაში ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში არ ჩანან და PSG-ს განცხადება რაც ნახე, PSG-მ საერთოდ უარი თქვა მონაწილეობაზე. თამამად ამბობს, რომ ასეთმა სუპერლიგამ და მისმა შექმნამ შეიძლება კითხვის ნიშნის ქვეშ დააყენოს საფეხბურთო მიღწევები მსოფლიოში და სოლიდარობის პრინციპი, რითაც გამორჩეული იყო განსაკუთრებით ევროპული საფეხბურთო საზოგადოება. მოკლედ დიდი ამბებია ფეხბურთში, მეგობრებო, რომელიც ათეული წლებია უფრო ბიზნესია ვიდრე სპორტის სახეობა და სუპერლიგის შექმნას ჩემთვის პირადად ამის მორიგი დასტურია. ხო, რა შეეხება ცოტა დაპირებულს, მე მგონი ვასწრებ 20 აპრილს, ცოტა აირევა ამინდები და მაინც თვილად იყავით, როგორც ჩემს უსაყვარლეს ქუთაისში ეძახიან აფირისტი ამინდებია და კორონას ნუ დაიჭკარებთ, პირბადეც არ მოიშოროთ. ასევე ბატონ ნიკოტი გავხსენი და ქვეყანა ცნობილი ადამიანები მოვლინდნენ ამ დღეს პლანეტას. ეს ადამიანები, ვინც დღეს იუბილარები არიან, ნაწილი ბოროტებით, ნაწილიც სიკეთით და ცოდნის გავრცელებით გამორჩეულები იყვნენ. მაგალითად, ამ დღეს არის დაბადებული ადოლფ ჰიტლერიც, რომელიც გერმანიაში ნაციონალ-სოციალიზმის და მესამე რეიხის დამფუძნებელია. ჰიტლერზე საუკეთესო მოკითხვები ნოდარ დუმბაძის ტრილოგიებშია გადმოცემული, ამიტომ მე მათზე უკეთესად ნამდვილად ვერ მოვიკითხავ პლანეტის გამორჩეულ ბოროტებას.
20 აპრილს დაბადებული ასევე გენიალური ჰაროლდ ლოიდი, რომელიც პირადად ჩემთვის კინემატოგრაფიის ავის. Სიყვარულის განსაზღვრელი იყო თავისი არჩეულებრივი პროდიუსინგით, ფილმებით და ნუ სრულიად გამორჩეული დრუკებით. Ai Harold Lloyd-ის. Ho, Jessica Lange-ის იუბილარია, რომელსაც ჩვენი მაყურებელი განსაკუთრებით ლეგენდარული ფილმით თუ სიყვარობს. Ho, და კიდევ ერთი დაბადების დღე, დღეს ბენდუს დაბადების დღეა, ho და ვიდრე ყოველას გახსენდება ეს ამბავი. Სხვა იუბილარებთან ერთად, ოდ საქმეინდილა იქნება ყველაზე მგვალი გონიერი. Pirdapiri da, muncurau ce intereso. Adamianis pirola torul, piroli torola viknebit, rogor sakmendila, vinci axene, psazuga doi, vasom izinerciul economicul izda, dar reforma piromot. Holot si redina ce izga horcile, pașezlo, sovit ca ha benduki izdam sa hureba, ca ha samozda, huticlis, ca ha te voda tresta, iknevoda angaci. Am cuvânt sornierebis, cignierebis, internetizații, azronebis gagamovebași, მისი კვალი დანამდვილებით დაისახებოდა როგორც პოლიტიკური, ასევე ეკონომიკური აზროვნების ხარისხზე, მასში დარწმუნებული ვარ და ყველა და მთელი საზოგადოებაც უფრო მოჭიმულები და მომზადებულები ვიქნებოდით, როცა ბენდუკიძის მასშტაბის და კალიბრის ადამიანები არიან ამ საზოგადოების ნაწილი და გვიმშვენებენ უარს. Და მადლობა ბენდუსის კვალის დატოვებისთვის საზოგადოებაში და მადლობა უნივერსიტეტის შექმნისთვის, რომელიც ყოველ წელს ნაკადებით აგრძელებს სრულიად განსხვავებული თავისუფალი ახალგაზრდა პროფესიონალების და თაობის გაზრდას და სხვა შეიძლება უკვე თავისუფალი სკოლის სახითაც, რომელსაც ჩვენი უფროსი მეგობარი ამირან ამბროლაძე უდგას სათავეში. Მადლობა ბენდუკიძეს, რომ ცხოვრების ბოლო წლებში სამშობლოს მიუძღვნა და გამორჩეული ხელწერი დაატყო კვალი მის შეუქმნელად განვითარებას. Უპილოტო ვერტმენი ინგენიერი, რომელიც მარსზე დაბაზდა პერსევერანსთან ერთად, პერსევერანსი მარსზე გადაადგილებადი ყველგამავალია, ანუ მარს გამავალი, ანუ სწორედ მისი სახელია პერსევერანსი და პირველი ადამიანის მიერ კონტროლირებადი აპარატია, რომელმაც განახორციელა გაფრენა სხვა პლანეტაზე. Რაც შეეხება ინგენუენს, ანუ აი ამ ვერტფრენს, რომელიც დღეში დრონი არის, ის კილოგრამს და 800 გრამს იწონის, ვერტფრენია, რომელიც ცალსახად უფრო დრონია, ვიდრე ვერტფრენი, მაგრამ აი ეს აპარატი არც მეტი და ნაკლები 85 მილიონი დოლარი ღირს. ხო და აფრინდა ეს შენი 85 მილიონი მარსის თავზე. მარსის უმკაცრე სიღამეების და ატმოსფერული სპეციფიკის გათვალისწინებით. Gravitația მარსზე დედამიწის გრავიტაციის მესამედ შეადგენს და ასევე ღამით მარსზე ტემპერატურა -90 გრადუსზე ჩამოდის, როცა საფრენი აპარატი შეიძლება უბრალოდ დასკდეს. Არაფერს ვამბობ მასზე, რომ დღის მანძილზე მარსის ზედაპირი მზის სხივების არასრულ ნახევარს იღებს, ვიდრე ჩვენი პლანეტა დედამიწა. Სხვა შორის ეს დრონი, რომელიც ცალსახად მოიხსენიება როგორც ვერტფრენი, რომელიც როგორც გითხარით 85 მილიონი დოლარი ღირს და არასრულ კილოგრამს იწონის, პერსევერენსის მარსმავალზე იყო მიმაგრებული და ეს პატივცემული სახელად ინგენუიტი, რომელიც ეგრევე მოწყდა მთავარ ხომალდს და ესე 4 ფეხზე დადგა მოშორებით და ამის შემდგომ ცხადია ყველაფერი უკვე იმართებოდა დედამიწიდან და მარსმავალმაც ადგა და სელფი გადაიღო. Მართლა გიფიც არსებობს ამისი, აი ხა უყურებთ ეთერში. ესე ატრიალებს ეს კამერა მექანიკურ ხელს. გიფი ვიპოვე მარტო ამისი და აი აგერ გთავაზობ. ესე ატრიალებს ეს მექანიკურ ხელს პერსევერენსი, გადაიღებს აი ამ ვერტფრენს, რომელიც მისი მოშორებით 4 ფეხზე ესე არის დამდგარი და მე ის თავისთვის ცალკე მინდის. აი ესეთი ამბები ხდება მსოფლიოში და ვიდრე მარსზე სელფებს იღებენ უკვე. Მოდი ჩვენ სალკდეებს მივხედოთ და გადავხედოთ ერთი როგორ ვივარჯებთ პანდემიიდან ბოლო 500 დღის დაწყების თავზე 2021 წლის იანვარ-მარტში საქართველოს ექსპორტზე 820 მილიონ 600 000 დოლარი საქონელი გაიტანა, 5.2% არის და ხოლო იმპორტმა 1.152 მილიონი შეადგინა, იმპორტი შემცირებულია 2.4%. ჯამში პირველ 3 თვეში საქონლის საგარეო ვაჭრობის ზრუნვა 2.773 მილიონი იყო, ანუ ჩვენი ნავაჭრი ყველაფრიანა შეტანიან გამოტანიანა, რაც წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 3.1%-ით ნაკლებია. საქსტატის გამოქვეყნებული ანგარიშის მიხედვით, საქართველოს უმსხვილესი სავაჭრო პარტნიორი თურქეთია, რომელსაც რუსეთი და ჩინეთი მოსდევს, აი ტოპ 10 ქვეყანა, ეხა ნახავთ,
რომელმაც ყველაზე მეტი ივაჭრა საქართველოსთან ერთად, აგერ ჩამონათვალი თურქეთი, რუსეთი, ჩინეთი, აზერბაიჯანი, შეერთებული შტატები, ვინ არის მერე, სომხეთი, უკრაინა, გერმანია, ბულგარეთი და იტალია. Აღსანიშნავია, რომ პანდემიური წლის დასაწყისთან შედარებით ექსპორტი უმსხვილეს საექსპორტო ქვეყნებში, ყველაზე მეტად შეერთებულ შტატებში, თურქეთსა და უკრაინაში გაიზარდა, ხოლო აზერბაიჯანში, ბულგარეთში, სომხეთსა და შვეიცარიაში შეგვიმცირდა და 2021 წლის პირველ კვარტალში საექსპორტო მიმართულებით, ანუ რაც ჩვენ გავიტანეთ საქართველოდან, თანხობრივათაც, მათ შორის ასე გამოიყურება, მაგალითად ჩინეთში და რუსეთში თითქმის ერთი რაოდენობის თანხა აქვს. ნავაჭრი 109 მილიონზეა საუბარი. მას მოსდევს აზერბაიჯანი, თურქეთი, უკრაინა, ბულგარეთი, ასევე სომხეთი 37 მილიონ 800 000, შეერთებული შტატები 30 მილიონი, ესპანეთი 19 მილიონი და შვეიცარია 17 მილიონი, რომელზეც კიდე ზემოდან კლება არის თურმე 19.5%-იანი. დანარჩენ ქვეყნებში ექსპორტირებული საქონლის ღირებულება 191 მილიონ დოლარში ადგენს, რაც გასული წლის იანვარ-მარტის თვესთან შედარებით 9.5%-ით არის გაზრდილი. საექსპორტო პროდუქტები, ახლა გადავხედოთ, რა ვივაჭრეთ. ეს იყო ქვეყნები, სადაც ვაჭრობთ, გაგვაქვს ჩვენი პროდუქცია, ახლა რა ვივაჭრეთ. პირველ ადგილზე სპინენძის მადნები და კონცენტრატებია, მთელი ექსპორტის 19.4%-ში ადგენს, მეორე ადგილზე მსუბუქი ავტომობილებია 10.5%-ით. მესამე ადგილზე უკვე ფეროშენადნობებია 10.2%-ით. ტოპად ექსპორტირებულ პროდუქტს შორის ყველაზე დიდი ზრდა ალალი და დაუმადლებელი აქვს თხილის და სხვა კაკლოვან კულტურებს და ასევე დაფასოებულ სამკურნალო საშუალებებს და ფეროშენადნობების ექსპორტს, ანუ რეალურ ექსპორტს. რატომ რეალურს მოგახსენებთ? რა გაყიდა საქართველომ? აი, აგერ არის ჩამონათვალი ახლა პროდუქტებისა, რა ჩვენ გავყიდეთ. ეს არის პირველი ტოპატეული. სპილენძის მადნები და კონცენტრატები გვივაჭრია 159 მილიონ დოლარამდე, მსუბუქი ავტომობილები 86.5 მილიონი დოლარი. აი ამას მოსდევს მერე ფერო შენადნობები, ყურძნის ნატურალური ღვინოები, შეხარჩევი ბატონი, სპირტიანი სასმელები, მინერალური და მტკნარი წყლები, აზოტოვანი სასუქები, თხილი და სხვა კაკალი, დაფასებული სამკურნალო საშუალებები და ტრიკოტაჟის ნაწარმი. აქ 15.5 მილიონი დოლარის ვივაჭრეთ და შესაბამისად აქ გვაქვს ზრდა 36%-იანი. სხვა საქონლის ექსპორტმა 300 მილიონი დოლარი შეადგინაო და ეს 12%-იანი ზრდა არის და აი სხვა საქონელი რა არის, რომელიც საკმაოდ სოლიდურ 300 მილიონი დოლარში ადგენს, საქართველოსთვის 300 მილიონი დოლარი ძალიან სოლიდურია ექსპორტი. დამინჯერეთ, უფრო დასაკონკრეტებელი იქნება, რასაც აუცილებლად გამოვითხოვთ ჩვენი კოლეგებისგან და მეგობრებისგან სტატისტიკის ეროვნული სამსახურიდან. რაც შეეხება ექსპორტს, ეს ზრდა დიდად გასახარე არაფრით არ არის, თუ არ ჩავთვლით, რომ ერთგვარად მაინც ეს ნახევრად კვაზი ვაგრძელებთ ცოტა თავის მოტყუებას. რეალურად ფული ამ დროისთვის საქართველოში ისევ ძველ ტრადიციულ მიმართულებებს შემოაქვს. ეს არის ფეროშენადნობები, ღვინო, მინერალური წყლები, აზოტი, ნამდვილად სასიხარულოა და ძალიან მაგარი ამბავია თხილის ექსპორტი, ტრიკოტაჟის, მედიკამენტების დაფასებული ექსპორტი. და იმედია ესეც ექსპორტია და არ არის ექსპორტი, რადგან ცუც არაფერს არ ხედავ ნამდვილად რეექსპორტში. თუმცა პირველ ოდა ადგილზე განთავსებული ეს მსუბუქი ავტომობილების და ნახეთ რა წერია, ხო, სპილენძის მადნების ექსპორტის კატეგორიაში ყოფნა, რომ გითხრათ, არ არის მთლად სწორია იმ კუთხით, რომ ცალსახად შემოდის და აქედან შემდგომ გადის, მაგრამ ჩვენ არც ავტომობილებს ვაწარმოებთ და არც სპილენძის მადანს. ეს არის რეალურად ერთგვარ შესაძლოად გადამუშავების რეჟიმში შემოსული ამბავი, რაც ნამდვილად არ არის ცუდი საქმე ქვეყნისთვის და გარკვეულ შემოსავლებსაც ტოვებს, მაგრამ მაინც რეექსპორტია და ეს რაღაცა განსაკუთრებული სურვილი სტატისტიკური ხმოსახტკინების გარდა არ უნდა ქონდეს. ეს რაც ეხება შემოსავლებს. ეხლა ნახოთ, რაში დავხარჯეთ ქართველებმა ფული, ქართველებმა რა, ჩვენმა ეკონომიკამ რაში დახარჯა ფული 2021 წლის პირველ კვარტალში. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნისგან ჩვენ 1.9 მილიარდ დოლარის სხვადასხვა საქონელი ვიყიდეთ,
am perioadă importe, gasul de ianuarie, martie, ceva ce nu e tânșe dar, როგორც გითხარით, 2-3%, ჩემცი და ianuarie, martie, 10 უმსხვილესი საიმპორტო ქვეყანას საქართველოს მთელ იმპორტში, ანუ ეხა 10 ქვეყანას, რომელსაც დავასახელებ, აი მათ ჩვენს იმპორტში თითქმის 71.5% უკავია. Პირველ სამეულშია თურქეთი, რუსეთი და ჩინეთი. Holo importi Azerbaijanidan, Turkietidan, Ucrainidan da Germaniidan შედარებით არის შემცირებული, მაგრამ აი ეს სამი ქვეყანა, ანუ Turkieti, Ruseti და Chineti დააკვირდით, ჩებიან დომინაციაში. Აი ამ პერიოდში ყველაზე დიდი მოცულობით, აბა თუ იცით, რა შემოვიტანეთ? Sobuki ავტომობილები, სპილენძის მადნები და მეორე უკვე ნავთობი და ნავთობპროდუქტები. Ანუ ტოპათი იმპორტირებული უმსხვილესი პროდუქტი ასე გამოიყურება, გვაქვს აგებით. Განული თუ დახარჯული პირველ სამ თვეში შემდეგნაირად. Subuk ავტომობილებში 168.5 მილიონი სპილენძის მადნები და კონცენტრატები 155 მილიონი. Ამ პირველ ორზე არ ინერვიულო, ჩვენ გომ გავიდა უკვე რეექსპორტის რეჟიმი წავიდა უკვე ექსპორტზე. Აი მეორე უკვე სუბთა ხარჯია, ნავთობინა ნავთობპროდუქტები, ნავთობის აირები 100 მარტო ამ კვარტალში 152 მილიონი დოლარის ნავთობინა ნავთობპროდუქტები გვაქვს შემოტანილი და ნავთობის აირები 120 მილიონის. Რა შეეხება სამკურნალო საშუალებებს, დაუფასოებელი თუ დაფასოებული ეს შემოდის 70 მილიონის. Ამის შემდგომ არის კიდე გადაადგილების და გაბურღვის მანქანები და მექანიზმები, ეს უკვე სხვადასხვა პროექტებისთვის, რომელიც საქართველოში ხორციელდება, ძირითადად ინფრასტრუქტურის მიმართულებით, სატელეფონო აპარატები ცხადია, სატვირთო ავტომობილები, ელექტროენერგიის იმპორტი და ხორბალი და მესლინი. Მოკლედ, აქაც რეალური იმპორტის აღრიცხვა ნავთობპროდუქტებისგან იწყება, როგორც გითხარით, რეალურად 5-6 წუთის წინ ასე მოგახსენეთ რეექსპორტის შესახებ, როცა სპილენძის მადანიან ავტომობილები არ იწარმოება საქართველოში და რეალურად გადის რეექსპორტზე, რომელიც მიმეორებ. Არაფერი არ არის საძრახი, პირიქით ათასობით ადამიანია დასაქმებული, თუმცა ეკონომიკის სტატისტიკაში მე ვფიქრობ, რომ ყველაფერს ჯობს თავისი სახელი დავარქვათ. Acu ერთი დეტალიც, რაც აზერბაიჯანულ მედიაში გამჟღავნდა, საინტერესოა ჩვენი ყოველდღიურობისთვისაც. 2021 წლის პირველ სამთვეში აზერბაიჯანმა ჯამში 509 მილიონი კილოვატ-საათის ელექტროენერგიის ექსპორტი განახორციელა. Შედეგად საქართველოს მეზობელმა ქვეყანამ წლის პირველ კვარტალში 2020 წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით 26 მილიონ კილოვატ-საათამდე მეტი ელექტროენერგიის ქვეყნის ფარგლებს გარეთ გაყიდვა შეძლო. Აზერბაიჯანიდან ექსპორტირებული ელექტროენერგიის საერთო მოცულობის 91.3% მოდის საქართველოზე. ირანში ექსპორტირებულია 8.3 კილოვატ-საათი, თურქეთში 12.7, რუსეთში 23.1, საქართველოში 465 მილიონ კილოვატ-საათზე არის საუბარი. Ამას აზერბაიჯანული მედია წერს. Რაც შეეხება იმპორტს, იანვარ-მარტის განმავლობაში აზერბაიჯანელებმა 32 მილიონ 100.000 კილოვატ-საათი ელექტროენერგიის იმპორტი განახორციელეს, აქედან 8.2 ირანიდან, 15.3 მილიონი რუსეთიდან, ხოლო 8.6 მილიონ კილოვატ-საათი საქართველოდან. საქართველოდან შეიტრიალეს, საქართველოს შეცდომა იყო, რომელსაც მე გავასწორებ. Სამგვისთვის ბოლო წლების განმავლობაში აზერბაიჯანი ელექტროენერგიის იმპორტიორი ქვეყნიდან ექსპორტიორ ქვეყნად იქცა და 15 წლის მანძილზე აზერბაიჯანის გენერაციამ 3000 მეგავატის მზარდობა განიცადა. Არაერთი ელექტროსადგური არის აშენებული. Ადგილობრივი მედია წერს, რომ ამ მხრივ აზერბაიჯანი რეგიონში ერთ-ერთი მოწინავე ქვეყანაა. Ну, ცხადია, სრულიად დამსახურებულად არაფერს არ წერს საქართველოზე ამ მიმართულებით. Ადავით შემდეგ თემაზე. Pfizer-ის გენერალური დირექტორი ალბერტ ბურლა ადასტურებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ Pfizer-ის ვაქცინა ინარჩუნებს პირველ 91%-იან ეფექტურობას, მტკიცებით ფორმაში აცხადებს, რომ აუცილებელი იქნება მესამე დოზის მიღება Pfizer-ისგან და ეს უნდა მოხდეს სრული ვაქცინაციიდან 6 თვის შემდეგ და იქვე ამატებს, რომ ვაქცინაცია აუცილებელი ხდება ყოველწლიურად და რევაქცინირების აუცილებლობა დამოკიდებული იქნება ვირუსის მუტაციის გამოვლენის კვალობაზე. Არსებობს აცრები, მაგალითად პოლიომიელიტზე, რომელიც საკმარისია ერთჯერადა დაიცრა და საკმარისია. Თუმცა აცრები და ვაქცინირება გრიპზე კეთდება ყოველწლიურად და სავარაუდოდ მსგავსება ახალ კორონავირუსს უფრო ახლოა გრიპებთან, ვიდრე პოლიომიელიტთან, აცხადებს Pfizer-ის გენერალური დირექტორი. Რამდენიმე დღის წინ გაეროს ეკონომიკური
socialuri საბჭოს ფორუმზე, გაეროს გენერალური მდივანი ანტონი გუტიერეში გამოვიდა სიტყვით და ინიციატივით პანდემიით დაზარალებული სახელმწიფოების დასახმარებლად. ესეთი ექვსი კონკრეტული ამოცანა მოხაზა. გუტიერეშმა საერთაშორისო განაცხადა, რომ ქვეყნები მდგრადი განვითარების გზას თუ არ დაუბრუნდებიან, ცუდად იქნება საქმეო და გაეროს გენერალური მდივნის სურვილია, რომ დააფინანსოს განვითარების მაჩვენებელი COVID-19-ის კონტექსტში უამრავი რესურსის თუ პოლიტიკური ნების მობილიზებას ნიშნავს. Და ის პირდაპირ ამბობს, რომ პანდემიის დაწყების დღიდან ერთი წლის ვადაში თითქმის არც ერთი მულტილატერული საპასუხო ზომა არ განხორციელებულა. Da, am storit și cum își situit gamosulis în tavari tema gamosulis. Mi se tăcut pandemia, am 3 milioane de oameni și tot scrie imșcot, la 100 milioane. Uki dure sigare beși de abruna, da, garda am își agau cum da da hobit. Oraz ormuzdat hutmete milioane sru gana cotiani să mușe o adgil. Soplu economică să am gori recesia. Gairos generalurim divinist kmit, otchmuz da atitlis ganmalobashi arunahaus, krisis da sasuli arts chance, metic, impicire bismachonebeli boludrus, ideu prometataris gazdili, takedan gaum dinare gutiereši, amžam ideu vitarebas, tavar gamucoju atlis, tam isahmus apkovat eks, sapasuhozomas tavazups, anu ideaši, racandre utkoms, magram dida darts mašin gaziarebula. Ეს არის ვაქცინის ხელმისაწვდომობა, საშუალო შემოსავლიანი სახელმწიფოების თუ სხვადასხვა შეღავათები, ხარჯების მიზნობრიობა, კონკრეტული თანხები უნდა მიიმართოს იმ მიმართულებით, სადაც ყველაზე მეტად არის საჭირო. Გარდა ამისა, გენერალურმა მდივანმა სხვადასხვა ერთი საინტერესო წინადადება გაამჟღავნა. Უკანასკნელი ანგარიშგები ცხადყოფს, რომ წლის განმავლობაში მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანის გონება 5 ტრილიონით გაიზარდა. Ამიტომ მოუწოდებ მთავრობებს, რომ შემოიღონ სოლიდარობის გადასახადი და გაუზარდონ სიმდიდრის გადასახადი მათ, ვინც პანდემიისას ფინანსურად იხეირაო და ასე შევძლებთ ამ უკიდურესი უთანასწორობის მცირედით მაინც გასწორებას ვაცხადებს გუტიერეში. Მეოთხე ზომად ის ასახელებს სასესხო კრიზისის მოგვარებას, სესხების შეჩერების, გადავადების, შემსუბუქების თუ ლიკვიდურობით სახელმწიფოებისათვის, რომელთაც ეს სჭირდება. Მეოთხე ზომა გუტიერეშისგან არის ადამიანებში ინვესტირების ზრდა. Gairos generalurim divnis mier shemotavazebuli amotsanebis bolo natsili mains upro zogadi khasiatisa da izgulismobs ekonomikis aghdgenas mdgradi samartliani gzebit, romlebits es vtkvat tankhvedrashi ikneba ganvitarebis miznebtan da Parizis shetankhvebastan. Ekhla rcheba mtavari, rom amaze moqtes mschjeloba da reagireba da khagalze ar darches es rogorc akhasiatebs damokidebulebas mzgavsi organizatsiebis gzavnilebis tu gadatsqotilebebis mimart. Soplio care arcerdeva, maciori s-au strulit gaurcaule, vitare pe sponsor, deci s-au covid gamuțoare, deci acum nelite în pizmi cirdeva. Vaccinația ți-a de upro davali te în pizgamu, soplio și ce n-am sponsor, stilul, dar mă vaccină, soplio scoate ne pizgamu, ce ulei magali te bitu rogorum claude bian, zrog zir strulit originalura, dați covid gamuțoare. Și tot rescui de verta se istoria stauazot, promoze dați Maria Madamia Mișroma, Maldivis consulele bie, mogzaurobis paraleluat. Turistebs vaccinasats stavozoben, es aris akhal realobas morgebuli turizmis strategia, romis dakhmarebitats adgilobri mtavrobas tilobs meti adamiani daintereses moizidos danakargebis anazgaurebas da ekonomikur mozlierebasats soret amis kharjze tilobs. Akve getqvit rom Maldivis kunzulebi ert-erti pirveli iqo, romats pandemiis dros gakhsna saertashvilisot turistebistvis kari tan usaptkhobis sruli tsesibis datsvit, rogor akherkheben aesti ayam ori elementis თანაცხოვრებას და თან შენარჩუნებას, ანუ უსაფრთხოების დაცვას, ტურისტების მიღებასაც ერთდროულად და რაც გულისხმობს სტრატეგია V ტურიზმში. Მარიამ ადამია, რომელიც თავისი საავტორო გადაცემით 10 საათიდან შემოგვიერთება, მოგვიყვება სწორედ ამ ისტორიას. You've tamed the voices in your head. You've put your courage to the test. Laid all your doubts to rest. Your mind is clearer than before. Your heart is full and wanting more. Your future's at the door. My
Maldivis კუნძულები. Ეს იყო ერთ-ერთი პირველი ქვეყანა თუ ერთადერთი არა მსოფლიოში, რომელმაც საერთაშორისო მოგზაურობისთვის კარი გახსნა, რომელიც მუდმივად ცდილობს ახალ რეალობას მოერგოს და უსაფრთხოების დაცვის პარალელურად დარჩეს აქტიური. Მოგზაურთა თვალსა და გონებაში აქტუალური, საინტერესო და რაც მთავარია, აინაზღაუროს ერთწლიანი პანდემიური პერიოდის განმავლობაში მიღებული დანაკარგები. Ამიტომაც თავისი წესებით აგრძელებს თამაშს და ახალი პაკეტების შექმნა შეთავაზებაც დაიწყო, რაც სამი ვი ტურიზმს გულისხმობს. Გაშიფრული აბრევიატურა კი ასე გამოიყურება: Vaccinate and Vacation. Ეს ნიშნავს, რომ თუ კი მალდივის კუნძულებზე მოგზაურობა გინდათ, ადგილობრივი მთავრობის გადაწყვეტილებით თქვენ ვაქცინის გაკეთების შესაძლებლობა გექნებათ და ასე მეტი ადამიანის დაინტერესებასა და მოზიდვას გეგმავენ. Ვაქცინაცია ცხადია ორივე დოზას გულისხმობს და დაინტერესებულ პირებს მოუწევთ რამდენიმე კვირის განმავლობაში კუნძულზე დარჩენა, რაც ცხადია მოგზაურების მხრიდან მეტი ფულის დახარჯვის და ადგილობრივ ბიუჯეტში მეტი სარგებლის შეტანის ძალიან ჭკვიანური სვლა. რაც მთავარია, ასე ცდილობენ იმ 1.7 მილიონი ვიზიტორის უკან შემობრუნებას, რომლებიც პანდემიამდე სტუმრობდნენ მალდივებს. დღესდღეობით ტერიტორიაზე მიმდინარეობს ვაქცინაცია და როცა მოსახლეობის დაახლოებით 550,000 ადამიანი აიცრება, შემდეგ ჩაეშვება პროექტი 3V. ამ დროისთვის ადგილობრივთა 53% უკვე აცრულია პირველი დოზით, მათ შორის 90% ტურიზმის ინდუსტრიაში დასაქმებული ადამიანებია. უნდა აღინიშნოს, რომ ტურიზმი მალდივის კუნძულების მთლიანი შიდა პროდუქტის 28%-ია, რაც ერთ-ერთი ყველაზე მაღალი მაჩვენებელია მსოფლიოში, ამიტომაც ეკიდებიან მთელი სერიოზულობით ამ სექტორს, რომელიც რეალურად მთავარი პრიორიტეტია. რაც შეეხება გასული წლის მაჩვენებლებს, 2020 წელს ქვეყანამ 555,494 ვიზიტორი მიიღო, რაც პანდემიური წლისთვის ცუდი არ არის და ამას ადგილობრივი მთავრობა კარგი გეოგრაფიული მდგომარეობით ხსნის, სადაც მარტივია კუნძულებზე დამსვენებელთა გადანაწილება, დისტანციის დაცვა, ჯანმრთელობის მდგომარეობის კონტროლი და უსაფრთხოების შენარჩუნება. დღეს მთავარი კითხვაა, თუ დააკმაყოფილებს იმ დიდ ინტერესსა და მოთხოვნას ვაქცინის მარაგები, რომლებიც მალდივის კუნძულების მიმართ გამოიკვეთა ახალი ამბის გაჟღერების შედეგად. ტურიზმის მინისტრის თქმით, ქვეყანამ ვაქცინის შემოწირულობები მიიღო ინდოეთიდან, ჩინეთიდან, ასევე მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის COVAX-ის სქემიდან და ამჟამად სინგაპურიდან დამატებით შეკვეთას ელოდება. ხოლო გამომდინარე იქედან, რომ მოსახლეობა შედარებით მცირეა, არის ვარაუდები, რომ მოთხოვნა სრულად დაკმაყოფილდება ტურისტების მიმართულებითაც. It's more than just a win, it's where your life begins.